Magazinul meu este aris curierii tormetează, aclam webstam ta gazașului gagaznut. Omisod zdame xute dre Ucraina și ganga și signali că evci diliti sau chiar tomanam de gama ptchila belichmat xute metam de ulkși sloda. Ramiz ganvalu bășii bombe vede xarcau iad gilirom elit rusma ocupat de metit cu smita stanga asores. Am este xarcau is polițist ganz xade bit regional urt center și stroli ședegat. Xute adam iani dai copa maciori certis xlat lis baușia. Cartul de axali cadre bim Mariupol danat masal și chance raziani miad gakalak sadat am drum de rus jaris catseps. Biciuța cuanele, dai bomba, sam xatros scola, Ucrainul îmi chiar este slobit. Acum așchlobit, ot xasi adamiani, aparem de taus maciori sari, ancale bibaușo bide moxutabe. Am este ancale care humanitarul îi catastrofisti nașiam, tauri problema ut global, cel de mai informația rom xalchit xazgube bide sams, an adnob stols. Uneori gana grozops prontis xazze mușa, va să xla beca paturașul și am aguert, de bădam mizgan movisment, bolot slobeps Ucraini dam beca, pirda bine terșchar. De exemplu, în noapte, bisoare de chebă Mariupol, s-a dat cerere gânsa cu trei biturtuli vitare, bădere, andeni cu ira au cu escalaki samim chridan, aris alqashida, ibombeba, indasiura de aris araketo dart mebi. Nahet dramatuli teatris ambavi s-a dat atas cu tazemeti, abar adamiani aparev de taus da es teatris șeno bădă ibombar andeni medrist indrist ki aris axal informația scola stand dacă aușira bit de axlo bit otxasamde adamiani s șesa chefcel de bă informația romle bit ciclen taus șesa Parșii scolis și anubași romelic dai bomba sa raketo ierisi ganhorțil de masă, gergeru bitarari, stazuste bulit snobebi, masă de caușire bitari antuara, dagupulebi, da dașaue bulebi, tu se schoam hriv, zalertuli, mtgomare obaris, Mariupol și gansa cu trebit humanitaruli, toasa zrisit de amaze sau vroben oficialuri irebit, stres macioris, prezident Zelenski ambob darom, Mariupolis, ținar de ganhorțil e bulișet, ebe bidar ceva, omis daneșaule bis istoriaș. 24 dini. Mariupolis blocada omis daneșaulebis istoria șișeva. Israț ocupantebam mșidobian kalex gauketes aris terori, romelic emahsorebat sau kuneebis șemdegac. Dar ați upromet se ubnebian amis șesahep ucrainelebim soplios, mit uprometim hardacera guacus cuen. Dar upromet terors mimartaus ruseti ucrainis cinaumdek mit uaresi ședegebit geba mistuis. Când ai misar om, ahorțele ben dart, mepsum șudobian, mosahle obaze, ruseti schwam, hrivat stilops, mokala kebi, șebit roeba, saxa obaria imazerom, magalita da izule ben rom, chaet eron, șe iara rebulizale bis rigepsi, da izule bit mobilize bahteba, igive tonec, șiromeli sari se ocupire boli, garda amisa, mat mouț odeben rom, kada uidne rusetis teritoria zec, tu surt, ocupire boli teritoria bis tat oeba, da garda amisa, stava zoben, ertuart duneba, ადგილობრივ ბიზნესმენებს, რომ თითქოს მათ მოუხსნიან გადასახადებს, თითქოს მათ გაუქმებენ კრედიტებს და გაუამარტივებენ ბიზნეს გარემოს, აი ამ გზითაც ცდილობენ, რომ ერთგვარად კეთილგანწყობაც კი მოიპოვონ. რუსეთის შეიარაღებული ძალების მხრიდან ხორციელდება ამგვარი ზეწოლაც. Გარდა ამისა არის მცდელობები, რომ გაიხსნას ძმათა შორის ცეცხლი, აი ეს ტერმინი არსებობს სწორედ იმ გზით, რომ იცვამენ ხშირად უკრაინელი სამხედროების ფორმას. Ამაზე საუბრობენ გენშტაბშიც, დღეს ისაუბრეს გენშტაბში კვლავ არსებულ ვითარებაზე ფრონტის ხაზზე. Აღინიშნა, რომ მნიშვნელოვანი პოზიციური ცვლილებები არ არის რუსეთის მხრიდან და ისინი ძირითად დროს ბოლო 24 და 48 საათის განმავლობაში ახმარდნენ იმას, რომ შეავსონ მარაგები და ლოჯისტიკური პრობლემები, ხარვეზები გამოასწორონ, რაც მათ მრავლად აქვთ. Ჩვენი დამცველები აგრძელებენ ეფექტურ წინააღმდეგობას ოკუპანტებისთვის. Სამი რუსული საბრძოლო ვერტმფრენი უკრაინის შეიარაღებული ძალები საჰაერო თავდაცვის ძალებმა ჩამოაგდეს. დღის განმავლობაში მტერს არ ჩაუტარებია აქტიური შეტევითი ოპერაციები. Აქცენტი გაამახვილა მიმდინარე დანაკარგების შევსებაზე, ნაწილობრივ განადგურებული ტექნიკების აღდგენაზე, უცხოელი დაქირავებულების გადაყვანაზე უკრაინის მოსაზღვრე რაიონებში, უკრაინაში მოქმედი საოკუპაციო ძალების ქრონიკული პრობლემების გადაჭრაზე.
გადაჭრაზე, ლოჯისტიკაზე. Ocupantebi teroristul metode psihenebe, კაცრი ადმინისტრაციული და საპოლიციო რეჟიმის დასაწესებლად, ჩეგნებულად ქმნიან პირობებს ჰუმანიტარული კრიზისისთვის დროებით ოკუპირებულ ტერიტორიებზე. Ასე რომ წუხელ ხერსონის რაიონში დნეპროპეტროვსკის ოლქის ქალაქ აპოსტოლოვიდან 14 სატვირთო მანქანა დატოვა საკვები პროდუქტებით და პირველი საჭიროების მედიკამენტებით. Რუსმა ოკუპანტებმა ჰუმანიტარული კოლონა უმიზეზოდ არ გამოტოვეს. Ამ გზით ისინი ცდილობენ აიძულონ ადგილობრივი მოსახლეობა თანამშრომლობისკენ. Დამპყრობლები ავრცელებენ ბუკლეტებს საოკუპაციო ადმინისტრაციასთან დაკავშირების წინადადებით. Მოქალაქეებს საკრედიტო ვალების გაუქმებას ჰპირდებიან. Ადგილობრივ მეწარმეებს კი ბიზნესის კეთების უპირატესობა ენიჭებათ. Ცნობილი გახდა, რომ 331 გვარდიის პარაშუტის სადესანტო კოსტრომა პოლკის გაერთიანებული რაზმიდან ერთი სამხედრო მოსამსახურე, რომელიც მონაწილეობდა კიევის მიმართულებით ბრძოლებში, გადარჩა და საავადმყოფოშია. Კლავ დიდი პრობლემა არის დაბომბილ ქალაქებში ჰუმანიტარული ტვირთების შეტანა ერთის მხრივ და მეორის მხრივ იქიდან მშვიდობიანი მოქალაქეების ევაკუაცია. დღეს გაიხსნება შვიდი ეგრეთ წოდებული მწვანე დერეფანი, რაც შეეხება გუშინდელ სამუშაოს შედეგებს. ამ მხრივ 10 დერეფანი იყო გუშინ, განსაკუთრებული აქცენტი იყო მარიუპოლზე. დაახლოებით 9000 ადამიანის გამოყვანა მოხდა მთელი დღის განმავლობაში, აქედან 4000-ზე მეტი იყო სწორედ მარიუპოლიდან. Мы открываемо черговый гуманитарный. Დღეისთვის აბამოქმედებთ 7 ჰუმანიტარულ დერეფანს. Ძირითადი ლოკაციები მარიუპოლი, კიევის ოლქი და ბორდიანსკია, საიდანაც მშვიდობიანი მოქალაქეების ევაკუაცია მოხდება. ხარკოვის მიმართულებით კი ვაგზავნით ჰუმანიტარულ დახმარებას. ძირითადად საუბარია პროდუქტებსა და მედიკამენტებზე. გთხოვთ მაქსიმალურად დაიცვათ უსაფრთხოების ზომები. თავი შეიკავეთ დამოუკიდებლად გადაადგილებისგან. Რუსეთ-უკრაინის ომის 25 დღე დაიწყო დღეს და არის ძალიან მძიმე შედეგები ადამიანური დანაკარგების თვალსაზრისით, რაც ყველაზე სამწუხარო და მძიმე არის, ეს ეხება ბავშვების გარდაცვალების ფაქტებს. დღეს განახლდა სტატისტიკა, სადაც ნათქვამია, რომ ომის დაწყებიდან დღემდე 115 ბავშვი არის დაღუპული. Ასევე არის 140 დაშავებული, ძირითადად დაღუპულები ბავშვებს შორის არიან კიევის და ხარკოვის ოლქებში. Madlobă, Lvovidan, pirdapir eterși Bekapatura și Saubravda. Turkul imhare Bers Mushaups, Ucraina s-a dat rusetis prezidente Bishehodris, organizează magram ruset Gergerovic Suruli Arak, Samishes, Hab Turketis prezidentis presim divan Madglobri media Stanganets Hada. Ibrahim Kalinis Gans Hada, Turketis prezidentim Zadari Shuamovlobistus. Misit Mit Putin Maerdogan Tasaubar și Ucraina s-a dat eximot Hona Dahena. Ucraina s-a neutralitate, Uari Natos Mumovalts Eurobaze, demilitarizația de Usaptobis garantia Bisorum Hrui Uzrunul Opa Austriul Usaptobis modelis Mihedvit, denacificația Rusulieni. Spartul გამოყენებაზე შეზღუდების გაუქმება დონეცკისა და ლუგანსკის სახალხო რესპუბლიკების აღიარების სტატუსი და რუსეთის მიერ ყირიმის ანექსიის აღიარება. Პარალელურად მედიაში ვრცელდება ცნობები, რომ კიევსა და მოსკოვს შორის მოლაპარაკებების შუამავლობისათვის შვეიცარიაც მზად არის. Ამის შესახებ განცხადება შვეიცარიის პრეზიდენტმა გააკეთა. Ucrainașii მცხოვრები ქართველების სამშობლოში დაბრუნების პროცესი ახლაც გრძელდება. Ქუთაისის აეროპორტში რეისი ქალაქ ვარშავადან შესრულდა. Საქართველოში ჩამოვიდნენ რუსეთის აგრესიის მსხვერპლი უკრაინელებიც. Ბორძე მყოფი მგზავრები ქვეყანაში არსებულ რთულ ვითარებაზე საუბრობენ. მათი თქმით, ყოველდღიურად იბომბება ქალაქები და სხვა საფრთხეებთან ერთად არის ჰუმანიტარული კრიზისი. Ორი კვირა პოლონეთიდან აქ ჩამოსვლას ვცდილობთ. Ბავშვებს კლავენ, ბომბავენ კიევს. Ძალიან რთულია. Ქალები ბავშვების გამოყვანას ცდილობენ, მაგრამ ბევრი ამას ვერ ახერხებს. Ბუჩაში და ბევრ ქალაქში ბავშვები და ქალები ბუნკერებში უწყლოდ იხოცებიან. Რუსი ჯარისკაცები კი მათ ყველაფერს ართმევენ. Polonetidan ჩამოვედი დაძაბული ვითარებაა. Ყოველდღე განგაშის ხმა ისმის, ყველაფერს ბომბავენ, საკვების და წყლის დეფიციტია. Ჩამოვედით, რადგან ხარკოვში გაჩერება შეუძლებელია. Მშვიდობიან მოქალაქეებს ბომბავენ, ანადგურებენ. Საქართველოს მოქალაქეების სამშობლოში დაბრუნების უზრუნველყოფაზე ინფორმაციას ავრცელებს საგარეო საქმეთა სამინისტროც. Დიპლომატიური უწყების ცნობით, ბოლო 24 საათის განმავლობაში პოლონეთში საელჩოს დახმარებით საქართველოში დაბრუნდა
83 de მოქალაქე მიმდინარე კვირას კი საერთო ჯამში 242 პირი, ხოლო რუმინეთიდან მიმდინარე კვირას ასევე საელჩოს დახმარებით დაბრუნდა 75 მოქალაქე. დიპლომატიური უწყების ცნობით გრძელდება უკრაინის ტერიტორიიდან საქართველოს მოქალაქეების ორგანიზებული გაყვანა მოსაზღვრე სახელმწიფოებში. მოქალაქები ლვოვიდან ვარშავაში გადაყავთ ავტობუსებით, მორიგი რეისი დღეს არის დაგეგმილი. ამასთან ოდესიდან მოლდოვას მიმართულებით და რუმინეთის გავლით ჩამოხავთ მოქალაქეები ამდრომდე დიპლომატიურმა წარმომადგენლობებმა საქართველოს ორგანიზებულად 2000-მდე მოქალაქე ჩამოიყვანეს. Polonetii s-a cartolos sail, ce mușalbe, nimezerom, organizebulat, mohtes, lvovidan, polonetii s-mi martulebit, s-a cartolos mokalake, biscamo, panada, amistui, s-a mokmede bulia, specialuri, reisi, varșava, lvovis, mi martulebit. Asa vom imdina recuira, s-am șobloși organizebulat, tabrunden, ruminetii din s-a cartolos mokalake, biscamo, tocam și s-a mostet hutmedi, s-a cartolos mokalake, da, asa vom organizebulat, hteba mokalake, biscamo, oala, odesidan, mosazgure, sahem, cipoepsi. Icitrom, ucraina și s-au mari mokmede, biscamo, biscamo, თანავე საქართველოს პრემიერ-მინისტრის განკარგულებით საქართველოს დიპლომატიურ წარმომადგენლობებს როგორც უკრაინაში ასევე მის მოსაზღვრე სახელმწიფოებში დაევალათ რომ საქართველოს მოქალაქეებს უკრაინიდან ევაკუირებულ საქართველოს მოქალაქეებს აღმოუჩინონ პირველადი საჭიროების დახმარება. Romis papa Franciscem მოინახულა ის ucrainele ბავშვები, რომლებიც ვატიკანის პედიატრიულ საავადმყოფოში მკურნალობენ. Აქ ამ დროისთვის 19 ბავშვი მოთავსებული. Ომის დაწყებიდან დღემდე კი საავადმყოფომ სულ 50 ლტოლვილი მიიღო. Მათ შორის არიან ონკოლოგიური პაციენტები და საომარი მოქმედებების შედეგად დაშავებულები. Papa Franciscem ucrainaში რუსეთის საომარი მოქმედებები დაგმო და ომს ბარბაროსული უწოდა. Ქვეყნის მასშტაბით ძლიერი თავის გამო გზებზე პრობლემები შეიქმნა უხვინალეკია დედაქალაქშიც, რის გამო მის შემოგარენსა და გარკვეულ უბნებში გადაადგილების პრობლემებია. Თამთა ჩიტიშვილი გვერდდება ახლა დეტალური ინფორმაციით და მისგან მოვისმენთ რა ვითარება გზებზე. Თამთა, სად არის გადაადგილების პრობლემა და უკვე მიიღეს თუ არა შესაბამისი ზომები? Უკვე ერთი კვირა არის ინტენსიურად თოვს როგორც თბილისში ასევე თბილისის შემოგარენში და დითოლობამ შექმნა გარკვეული პრობლემები. გზებზეც მაგალითად ჩვენ ახლა ვიმყოფებით წყნეთში სადაც შეფერხებული არის მოძრაობა იმის მიუხედავად რომ ინტენსიური გაწმედითი სამუშაოები ბაგების გზატკეცილიდან არის დაწყებული წყნეთში ამოსვლა არის შესაძლებელი მხოლოდ მაღალი გამავლობის მანქანით შეზღუდული არის მოძრაობა ამ წუთებში საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის. Ორი დღეა ესე უკვე რომ იმდინარეობს ესე მასიურად. Როგორ უნდა გაწმინდოთ ჩემო კარგო, როდესაც გავლილი არი მანქანა ორი იმდენი უკან მოძდეს თო. ყველა უკვე თა იმ ადგილზე გაჩერდა სადაც ბუქსობა დაიწყო უკვე. Მე სამოვედი დილიდან ვიდიო ეხა ვერ მიდიო. დილიდან ამოვედით, მაგრამ ვერ მოძრაობ. Ვერ მოძრაობ. როდის აღდგებაო ხომ არ უთქვამთ? Არის მუშაობენ დილიდან, ყველაფერი მუშაობს, მაგრამ ვერ ერევა. Twill Service ჯგუფის წარმომადგენლები 24 საათის განმავლობაში მუშაობენ ადგილზე, მათ შორის წყნეთში ყოველ წუთიერად იყრება ქვიშამარილი. ისინი მოუწოდებენ მოსახლეობას, რომ იმოძრაონ ფრთხილად და იმოძრაონ მხოლოდ ზამთრის საბურავებით. Ისევე ჯგუფი გაწმენდით სამუშაოებს აწარმოებს ფაქტობრივად 24 საათიან რეჟიმში, მაგრამ სამწუხაროდ გაწმენდით სამუშაოებს აფერხებს ბოლო 3 დღე ინტენსიური ფაქტობრივად 100%-იანი თოვა, რომელსაც ემატება ქარი, ქარბუქი და ესე ვთქვათ გაწმენდით სამუშაოები შეფერხებით მიმდინარეობს. დაახლოებით 4000 ტონაზე მეტი ტექნიკური მარილია დაყრილი. მობილიზებულია დამატებით სპეცტექნიკა, რომელიც ასეთ გაუვალ ადგილებში გვეხმარება გზის გახსნას. Და ასე ვთქვათ სამუშაოები გაგრძელდება საჭიროების ამებ, სანამ ყველა ქუჩა, ყველა ადგილი, ყველა ჩიხი არ იქნება გახსნილი. Დითოლობის გამო პრობლემები არის შექმნილი სხვადასხვა რეგიონებშიც, მათ შორის არის ნაფეტურებიც, სადაც მოსახლეობას უჭირს გადაადგილება. სინოპტიკოსები კი ვარაუდობენ, რომ დითოლობა, ინტენსიური თოვა გაგრძელდება მომდევნო რამოდენიმე დღეც. Მადლობა, თამთა ჩიტიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.
Telecoagnis maștabit gzebze arsebuli vitare bișesreb gzebze departamente avțelebs informația stovis dali prinulis gamu baziani gomburi telavis damak avșerebul gzeze kvela sahisa transportul sașuali bizgada adgileba akardzalulia oficialuri cunobit akmușaubsim zime tehnica igreba tehnica uli marilit samitom uahloi saatem și magali gamu ulubis automankane bisatui sami martulubit akardzalua muixteba asave specialuri režime bimokmedeb șemdek sa automobilu gzebze gudauri gobis monakoedze zvav sașișrebis aptris done magalia rizgamuțak akardzalulia mudzroba ასევე იგივე აკრძალვა მოქმედებს ახალქალაქი, კარწახი, ბორჯომი, ბაკურიანი ახალქალაქის, კოდაფარცხის, მანგლისის, წალკანი, ნოცმინდის, საგარეჯო უდაბნო დავით გარეჯის მონასტრის, თბილისის, მანგლისის, ვაზიანი, გომბორი, თელავის და ახალციხე, ნინოწმინდის გარკვეულ მონაკვეთებზე დეტალური ინფორმაციის მოძიება შეგიძლიათ გზების დეპარტამენტის საიტზე. ვაზიანი, გომბორის, თელავის მიმართულებით გვაქვს თოვლი, მიმდინარეობს ინტენსიური მუშაობა. Კაცმენდა მარილის დაყრა. Ამ დროისთვის ყველა ტრანსპორტი აკრძალულია. Კიდევ დავიმატეთ ორი ცალი გრეიდერი, რომ თოვლის საწმენდად გამოვიყენოთ. Დანარჩენი ტექნიკა ყველაფერი გვაქვს, მარილი გვაქვს, ყველაფერი გვაქვს. Დაახლოებით ერთ საათში უკვე მაღალი განვლადობის ტრანსპორტის მზად იქნება გზა. Mamașului Romelic, Rvațlis, Mezobeli, Bavșus, Mimer, Sexualului, Dana Šaulis, Gama, Daka, Vesa, Samartlom, Dana Šaulis, Noda, Ucu, Cicli, Tavi, Suplebi, Sakveta, Miusa, Džasak, Mehaba, Samagralus, Ertert, Sopulši, Zapulši, Mokhtar, Dana Šaulis, Rišam, Degac, Mezobele, Mabral, Debuta, Sahli, Gadacos. Salome, Pacacija, Guirt, Debahlo, Detalele, Bit, Pirda, Pirda, Terši, Salome, Rasac, Hadeb, Sasamartlo, Gadac, Vatile, Bišem, Deg, Tazara, Lebulim, Hare, Da, Sebe, Rogurija, Daka, Vabulta, Interesa, Bišdam, Solis, Pozicija. Tamta Samegrelos ertert sopelshi arasul zlodnis mimarchadenili seksualuri khasiatit danashaulis braldebit dakavebul mamashvils 20 tsilis katareba mouzebs. Tsikheshi sasamartlos gadatsqotilebas protsesse sedakshi esrebodnen rogorc braldebulebi aseve dazaralebulebis ojakhis tsevrebi da maisini amboben rom mat sinanuli an rame mzgavsi dakavebulebis mkhridan ar gaugiat da dazaralebulebi amboben dazaralebulis ojakhis tsevrebi uprostorad amboben rom ganacheni romelits გამოიტანა სენაკის რაიონულმა სასამართლომ მათთვის მისაღებია. Მოვისმინეთ განაჩენი. Კვაყოფილი ვართ, კი ჩვენ სამუდამო პატიმრობა გვინდოდა რომ ისჯილიყო, მაგრამ არც ამით არ ვართ უკმაყოფილო. 20 წელი, 20 წელი ვიღაცისთვის შეიძლება არაფერი არ იყოს, მაგრამ 20 წელი არ არის პატარა დრო, მათ ისე დატოვეს, დაატოვებენ ეს ხმათა დარბაზი, მათ ხმა არ მოუღიათ, არც ის უთქვია თუ რატო გააკეთეს ეს, ან რისი გულისთვის გააკეთეს. ჩვენ არ მოგვისმენია მათთვის, ან სინანული, ან რაღაცის წუხილი, არაფერი, უბრალოდ იძნენ და მოისმენს დავიანთი განაჩენი და გაიყვანეს ეს ხმათა დარბაზიდან. Rad შეხება დაკავებულების პოზიციას კურიერი ესაუბრა დაკავებულების ერთ-ერთ ადვოკატს და ის ამბობს რომ გადაწყვეტილება ბრალდებულებისთვის იყო მოულოდნელი რადგან ისინი თავს დამნაშავედ არ ცნობენ და ბრალს არ აღიარებენ თუმცა ჯერჯერობით უცნობია გაასაჩივრებენ თუ არა დაკავებული მამაშვილის ადვოკატები სასამართლოს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას. Miesajat mat, oci celit tavi suplebi sahkveta oribe braldebuls, isini vicire da nașol sara viarebdnen, da anu tanah marbnen angetat skotelbuls. Ფაქტზე განცხადება გაავრცელა საქართველოს მთავარმა პროკურატურამაც გამოძიების ინფორმაციით 8 წლის გოგონას მეზობელი მამაშვილი 2 წლის განმავლობაში აუპატიურებდა ფაქტის გახმაურების შემდეგ კი დადგინდა რომ 35 წლის მამაკაცი ასევე სექსუალურად ძალადობდა არასრულწლოვან კიდევ მეორე მეზობელზე დაზარალებულის დაზე მას შემდეგ რაც მამაშვილი დააკავეს თანასოფლელებმა დაკავებულების სახლი გადაწვეს. Madloba, Salome Pacacija saobrovda, Samegrelodan pirdapir etmeshi. Am dreptul să arsebul informații, ერთი ადამიანი მსხვერპლა ავარია ზუგდიდში, ერთმანეთს ორი მსუბუქი ავტომობილი შეეჯახა, რასაც აფეთქება მოყვა. ერთ-ერთ მანქანაში ახალგაზრდების ჯგუფი ჯდა, რომლებიც დაბადების დღიდან ბრუნდებოდნენ, ავარია პუშკინის ქუჩაზე მოხდა. Ჩეხებმა ქვეყანაში არსებულ ეპიდვითარებას ბოლო 24 საათში ინფიცირების 475 ახალი შემთხვევა გამოვლინდა, გარდაიცვალა 20 პაციენტი, გამოჯანმრთელდა 1507 პირი. დადებითობის დღიური მაჩვენებელი 5.72%-ია.
Partidul Snobi deputat David Matikashvilis mimart dairgva jurnalisturi standardebis erti printsipi gamoqveqnebuli ganzkhadobis tanakhvat saubaria tavaris ertert reportajze partias tavat kanomdebelma mimarta. Siujeti ekhoboda gamdidrebul deputatebs matchoris David Matikashvilis romeltan dakavshirebita jurnalisti aghnishtos rom maqvela suruli sheisrula siujetchi mititebulia rom David Matikashvili 4 satskhorobel binas flops kholo sajaro reestris monatsamebit igi flops ara 4 saramet 3 satskhorobel binas. Jurnalisti aseve atsdes maqvrebels informatsias rom Matikashvili Plops bineps porjom sa de bakurian shanu dametabit kidev orkonebas aseve sajaro informatsiis tanakhvat Matikashvilis tsoli Nino Mamulashvili amplobeli porjom sa de bakurian sharsabuli erti konebis da ara oris rogorc es siujetchi iqo mititebuli akedan gamomdinare kartia asqmis rom dairgva jurnalisturi kartiis erti printsipi es aris ganzkhadeba romelits kartiam gamoakveqna გამახინჯებულად იყო ინფორმაცია ჩემს მიერ შეძენილი ქოქშედენის მონებასთან დაკავშირებით თითქოს 4 ამათა რაოდენობაში მეტი ქონება მაქვს სინამდვილეში 100 არ არის დეპუტატობას დაემთხვა თითქოს ასე ვთქვათ ჩემს ეროვნის ქონების შეძენა სინამდვილეში ეს ხო შეგნეულად გაკეთებული მცდარი ასე ვთქვათ ინფორმაცია იყო საუბარი თითქოს ბოჯომში თავკე და ბაკურიანში თავკე ბინები მაქვს და ასე არის ბაკურიანში ერთი წესხეთი შეძენილი ქონება რომელიც არც იყო ნატკვამი რუის წესხეთი არის შეძენილი სული სამების შინაარსით იყო გაჯერებული ეს სიუჟეტი შესაბამისად ქარტიამ ხელმძღვანელა მის ხელთ არსებული სამართლებრივი რესურსი ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე ბათუმში სოციალურად დაუცველ პირებს შეხვდა და დასაქმების პროგრამასთან დაკავშირებით ინფორმაცია მიაწოდა. შეხვედრის შემდეგ სოციალურად დაუცველებმა რეგისტრაციის სურვილი გამოთქვეს ადგილზევე შესთავაზეს მათ ვაკანსიები. ვისაუბრეთ ზოგადად იმ გამოწვევებზე, რომელიც სოციალურად დაუცველ მოქალაქეებს აქვთ ღია შრომის ბაზარზე დასაქმებასთან დაკავშირებით. კონკრეტულ ვაკანსიებთან დაკავშირებით გავუზიარეთ ინფორმაცია და მოვისმინეთ მათგან ინფორმაცია თუ რა გამოწვევების წინაშე დგანან. შევთანხმდით, რომ კომუნიკაცია გაგრძელდება, ორმხრივი იქნება ეს კომუნიკაცია, სადაც როგორც ჩვენ მივაწოდებთ ინფორმაციას ვაკანსიების შესახებ და შესაბამისად გადავამისამართებ კონკრეტულ სამუშაოებზე, ასევე მივიღებთ მათგან ინფორმაციას თუ რამე გამოწვევები იქნება ამ პროცესში. მეშინ უნდა, იმიტომ რომ მე სოციალურ სახელფასოს მომიხსნიდნენ, ანუ სოციალურიდან ამომშვიდნენ, მყავდა ბავშვი, ავადმყოფი, ეგ სოციალური კიდო იმაძლებ მეტაც მინდოდა, რომ სამედი ცინო დახმარება და ძალიან ამით კმაყოფილი ვარ. უბრალოდ მეშინო და ამის ზედმეტად თანხის შემოტანა ოჯახში და დასაქმება რომ სოციალური რო არ მომხსნოდა. აგაგი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში ჰორიზონ ევროპის საგრანტო ოფისი გაიხსნა. ამ ოფისის ფუნქცია ქართულ მკვლევართა ჯგუფებს დაეხმაროთ საპროექტო განაცხადების მომზადებასა და შემდგომში მის მართვაში. ეს ევროკავშირის საგრანტო კონკურსებში საქართველოს სამეცნიერო სფეროს წარმომადგენელთა წარმატებულ მონაწილეობას შეუწყობს. ხალხს ოფისები სხვადასხვა უნივერსიტეტში უკვე მოეწყო. Ქუთაისი თავის ტრადიციას აგრძელებს, ეს აკადემიური სივრცე, რომელიც დასაბამს იღებს გელათის აკადემიიდან, ღირსეულ ნაბიჯებს დგამს სწორედ ევროპული ოჯახისკენ, სამეცნიერო სივრცის ევროპულ სივრცესთან ინტეგრაციისკენ. ნამდვილად ძალიან დიდი საჩუქარია, ეს არის ევროპა ჰორიზონტის 2020-ის პროექტის შედეგი, მეცნიერება კაპიტანია. Ეს არის უმოკლესი გზა იმისა, რომ ჩვენი მეცნიერები ევროპის მეცნიერებისთან ერთად წავიდნენ იმ წვერვალებისკენ, რასაც სოფლიო მეცნიერება ჰქვია. იმისთვის, რომ მეცნიერების მხარდაჭერა მოხდეს, ამ მიზნით იქნება საუნივერსიტეტო საგრანტო ოფისები, რომლებსაც არამხოლოდ ლოკალური მნიშვნელობა ექნებათ აქ უნივერსიტეტებში, არამედ ისინი ზოგადად რეგიონში განახორციელებენ თავის აქტივობებს და რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, იქნება ქსელი საუნივერსიტეტო საგრანტო ოფისების, რომლებსაც ექნება ძალიან მჭიდრო ურთიერთ თანამშრომლობა.